მშია ხალხო. ამის ჭამას ვაპირებ. ოღონდ კომბოსტოს ვერაფრის დიდებით ვერ შევჭამ. მე თუ არ მომწონს თეფში და რავი ყველაფერი ისე ვერ შევჭამ გემრიელად. ყველი პური აუჩენ პური არ არის. აი კაი რა რო შეჭამიყიდე მაინც რა. ძე წავიდა პური მიყიდოს. მე ეს გამოვიღე. იმისთვის რომ მოვიღო ეს დავაყოლო. და აი ეს ველოდები. არა თან თალა ძუძუებიო და სპეციალურად თქვენთვის. მოკეთ ხალხო ესე ჩავიცვი. როგორ გაჩვენო? ასე, ეხა წავალ გარეთ. მოიცათ. ასე, ეხა წავალ გარეთ. იმ პოზიციაში და ამ პოზაში ან ასაცმლით ლა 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 რა მიხარია ეს იგი ველოსიპედია ჩემი სულის რა ვიცი არ ვიცი რა ესეთი მოკლე შორტით ხო ეს ვერ ხედავს ეხლა თქვენ ის რა მოკლეა მეჩეთ მოიჩეთ მოიჩეთ აქსელერატ ნა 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 ისე ხედავთ ეხლა და ჩემი ყველა ის ცელულიტი გარეთ არის და თუნთულებს და ფერასებს ვერ ვაძლევი ჩემ თავს უფლებას რომ ჩემი ცელულიტებით გარეთ მევლო. მინდა გარეთ ხედავდეთ როცა ამ მნიშვნელოვან რაღაცას ვამბობ. ხო და ეხლა ჩემო ძვირფასებო ამ დღეებში გრძნობ იმას როგორი იდეალური ვარ. ანუ იმიტომ კი არა იდეალური ვარ. იმიტომ რომ მე ვგრძნობ ჩემ თავს იდეალურად. და ჩემს ხელს, ან თელ ჩემს ხელს გქნობ ძალიან იდეალურად. აი ესეც როგორიც არის. აი ჩემი ცელულიტებით და ყველაფერს აქ დასმერე გადმოვაწყე. გარეცხილები რომელიც უნდა შევიტანო და უკეთო და ხო და მოკლედ, რადგან ასეთი იდეალური ვარ. გადავწყვიტე რა არის დასამალი და ამით აი ჩემ ტყემლები აქ შემოვიდნენ. უნდა წავიდეთ ჩემი ლამაზი ველიკით ახლა და გამოვიყვანოთ და წავიდეთ და არა მარტო დღეს, არამედ ფიბრი ხოლმე ჩემი პუნტულიკოებით ქუჩაში. გადავწყვიტე. რეგულ მიყვარხართ. თოკო? მე. ეს როგორ შემოვაკრიტო? ეს უნდა შევატრიალო ყოველაში. არა, აუცილებელი. დავშნიე ცეცა ყველა, მე მგონი წინა ციკას. ეს გამოთენ და შეიტანე შემიტა რომ არ გადაიხენ დროებით არა მინდა რომ დავტკბე. მოკონდა შუბულია ყო დღეს გონი იმის მა და შუბულია დაიჭერე და მე რა შენ ჩაიდან? ხო. ასე ყოველი. აი მე. აი ჩემი შვილი. პინტ ყარო იდეალური დედა არ ვარ. მადლობა. So. Sorry. მიდი. ხალხო მოვედი.
ესე იგი ისე გამიჭირდა, ისე გამიჭირდა. იგით არ ყოფილა არასდროს აღმართიო, ავალკეთილისკენ და ანუ არბენა ეგრე არ გამიჭირდა და ძალიან გამიჭირდა ის ასვა ველოსიპედით. და ხედა კუნთები მტკია ხოლმე სირბილის დროს და ველიკის დროს მტკია და აი ზედა კუნთები, ან სხვა სხვა კუნთები მუშაობს და იჭვირთება თურმე ეს კუნთები მტკია და ემის დროს ველოსიპედთან ეს მტკია სირბილისას. ხო, და ესე იგი როავედი და აი ვალკეთილის სასახლთან მივედი, აი ვიგრძენი რომ რული აქეთ იქით გამიგბო და გადმოვედი სკამზე დავჯექი, მე ოფლად დავიღვარე, თან ძალიან ცხელი დღეა, აი ისეთი ცხელი და გარეთრონიავი არის ვის საერთოდ რა და მიხედავ იმისა რომ გაბნელოდა. ხო, და რა გავედი კიდე აი ეზოშიო გავედი, მე შომჯო კამბორბალი დაშობული ქონდა და აქ მეზობლის ბავშვები თორმეტ ანდრეს ხელები რო აი დაუძახე და უთხარი მე სველი ლოსებეთეს ხედან და ეცოდინებად მე ანუ ეს მატარებს მეთქი თუ ვერ კიო გატარებთო შეამოწმეს ხელით ესე ზემოდან და გატარებთო აღარ მე უნდა დაამატო და მაგრამ აი ესე იქამ დავიდე იმ სკამზე რომ ვიჯექი გადავწყვიტა მეთქი აუცილებლად ფიზიკური მომზადება უნდა მქონდეს ძლიერ აი მე მაგარი უნდა ვიყო კუნთები, გული, ყველაფერი, აი ესეთი უნდა მქონდეს და აღმართზე ველოსიპედით პრობლემოთ უნდა ავდიოდე, პრობლემოთ უნდა დაურბოდე და იმენა მხეცი უნდა ვიყო და ყველაფერს ვიზამ მაგისთვის. გული კი მაგეთი და ანუ გავაჯიშებული კი არა, საცხლიანი და აბა რა სჭირდება გეცოდინებაში. სურვილი და სურვილის ძალა, რომელიც ყოველდღე აგაძლიერებს ტრაქს. ო, მომენტ. მომენტ რეგი. მომალე, აი სურვილი ძალა, ანუ სურვილი თუ არ არის, ყოველ ყველაფერი რა გაწევინე. ო, სტაბილურია. ხო, ოღონდ მე სიბრს ყურაში ორჯერზე მეტად არ ვაპირე. და ამასაც ველოსიპედსაც ყოველ დღე არ, ყოველ დღე არამეს არ ვაპირებ, ყოველ დღე ვაპირებ სიარულს. და პლუს კიდე ყურაში ამდენჯერმე ველოსიპედი და სირბილი, ანუ როგორც მომიხერხდება და თავსაც არ დავატან თავიდან, თორემ ძალას თუ დავატან მერე მივატოვებ. ხო, მერე მოვედი სახლში. აი როგორი მოვედი, იცით, რომ აი რომ დაეცე რა და შემოი და ვიან ჩართო ტვინის ბურღი, თითოეული. აბა ბავში გარეთ, აბა ბავში და მე ხე გული მისკდება უერთ. პერფორატორი. ხო, აი ტვინის და თან იკას უნდა წაეყვანა თურმე, მაგრამ აი გამსანამ წყალი და რა სანამ ერთი ოთახიდან მეორეში გავიდა, გაიზლაზნა, გამოიზლაზნა და მეც მოვედი და ბავშვა ჩაცმული იყო და მიყვებოდა, მაგრამ მე რო დამიახავ, შო, აღარ მიყვებოდა. ეს ტვინს წყნავს და მეთქი ჯანდაბას მოგვდები და მოგვდები და მოგვდები, მეთქი ოღონ აი ტვინის ტვინს მოგვდები, გულმა დამარტყას დაემეთქი და გავიდი. ვიცოდი რომ საღამოსო გამყავს, არა მოვიღებ საღამოსო გამყავს ბურღვას. არა, ეგრე მომწონს. ბურღვა, ბურღვა არა, ესე იგი ძალით წყნა კიდე უარესია ვიდრე ბურღვა. ხო და ესე იგი რომ გავედი, აი ერთი აი აქ ჩამოვიდა თავისით, გამოიარა ერთი რამდენიმე ნაბიჯი და მიყვანეო. ჯერიკასთან მივიდა, აყვანეს, აი გამოიარა ერთი რამდენიმე მეტრი და მერე ჩემთან და სულ ჩემთან უნდა. სულ ჩემთან უნდა და მე ამ ბულვარზე ხან ბავშვების მოედანთან, ხან არ არის მაგის გამო, ხან ბავშვების მოედანთან მივიყვანე, ხან არსად არ დაჯდა. მერე თუ ჯანდება სწავლე სახში მიდი და იქ ცოტა ფორთან გადმოვედი, აქეთ მოდი და აქეთ ამ ხარან მოსწონს. დაჯდა აქეთ. თეთა საქართველოს ბანკის წინ იმდენი იყინა, ესეთი ხვარი ასასვლელი, ანუ კალიასკი დასასვლელი რო გაკეთებული. ავარდებოდა, ჩამოვარდებოდა, ავარდებოდა, ჩამოვარდებოდა, ავარდებოდა, ჩამოვარდებოდა. თეთა როგორ მოსწონს ესე რამდენი იყინა, მაგრამ მერე შევიდა ბანკში. ბანკი ხო დაკეტილია, მაგრამ ღია არის კარები და იქ ბანკომატები დგას და ძაღლი იწვა. ვიკამ ძაღლი, მეთქი ძაღლს ჩვენი ჯავი არა. კარი შევიდა და ბანკომატთან და მე დაიკეტა და აღარ გაიხსნა და რა ვიცი მე როდის გამოიძახეს როდის რა გამოიყვანა. არა, არ იკეტებას ღიას. სულ ღია. ხო.
ხო, და ის ძაღლი იწვა ქვაზე, მიდებული ჰქონდა თავი აი მკინის ბანკომატზე, ჩვენ ჯავრი არ ქონდა, იგუდებოდა საწოლე, მოხარ იმ ძაღლს, ჩვენ თავი არ არ იმას ლაიხს არ გამოუხარია. ხანკარების გახსნა ცდილობდა ევა მეთქი, დედა ეხა სარ არ მოსულა, მეთქი აქ დაცვა, რომ მოვიდა ბანკის გასაკურდა და სანამ შენ დახვედრიხარ წავიდე. როგორც იქნა ჩამოყვან წამოლი, ახლა კლინიკა არის კბილის, ახლა ის შევარდა ერთ სამჯერი კლინიკაში, მერე აქეთ მეორე ადაკეტი კიდე კბილის კლინიკა, ახლა ის ავიდო და ჩამოვიდო, დავიდო კიბერზე ავიდო და ჩამოირბე და იგა იგი დავაყენე, მე აქეთ დავიდე, აი ეგ ირბინე ირბინე იდე, რაც არის არა მთელი დრო აკიდე და ის ადმოვეწია სუბულარზე არ ვატარე, არ მოსწონდეს ბულარ აქეთ ირბინა ირბინე და როგორც კი მობეძდა ბულვარსაც ისე ირბინა. აა დღეს საერთოდ თქვენთან ხო მე რომ ხედავს უნდა რომ მე ვატანო ხერტო. ან თქვენ შენ რომ მიყავს, მაგრამ მეც რომ მიმყავს ხოლმე, მარტო მე რომ მიმყავს, მაშინაც ვიდა ორნი თუ მივდივართ მე და კიდე ვინმე. არც აღჯდებათ ასუჩემთან. და თუ მარტო მე და ეგ მივდივართ, მაგრამ დადის. რაღაც რომ აყვაინებსკის მაგ უმეცოდ დადის. მაგრამ ირბინა ბევრი და ეს კლინიკები ხელები ხო უსვაძირს სახე ხო უსვა კედელს ხელები დაბანა თლიანად უნდა დაუბანო ხა წყალი უნდა გადავალო სულ მეც უნდა გადავალო იმიტომაც ველი ვარ ეს უნდა მომეკონ ეს არ გიგონოს რომ მეჭამე ესე იგი ხალხო საუკეთესო საშუალება მადის დასაქოითებლად არის ფიზიკური აქტივობა ეხლა რომ მომწლა ვერაფერს პირში ვერ ჩავდი ნუ საჭმელს პირში ვერ ჩავიდე ვერაფერს იმიტომ რომ აი პროსტა აი რა ვიცი 10%-ით არ მშია არათუ არ მშია რაღაც ეს გულში მე რა საჭმელს აი დანახვაც არ მინდა წყალი დავლიე ჩიქა ნახევარ რაღაც მაშინვე არა ცოტა მოგვიანებით წყალი მინდოდა მოსყოლელი ფანდამნა ჩავიტა და მოვწყა. ხოთა ასე შემოკარგილო ვაიმე რა კარგია მასთან ოღონდ დაი თაგიველობა ხელახლა დაიბადე ვარჯიშ ისეც ენერგიაზე მოყავ ხარ ყველა პერიფერიაში და ყოველთვის გაყინული ხელი და ფეხი ორივე თბილი სისხლით მომარაგება ხდება ეგ არის ნიშნული თან უნაცი ხელთა როგორ თბილი ხელი და ზამ ზაფხულშიც გაყინული მაქვს ხოლმე ხალხო რომ იცოდეს ზაფხულშიც აბა ნაუჩილე ჯამდე ხვალამდე მიდის ეს შაგბადი და სადაც ხვალ რაღაცა გამოვა ჩვენი რამე არაფერი არ ახდება რაღაც უნდა გამოვაცხადო ხვალ და პლუს რაღაცა რომ ვისაუბრო ეს ესე გიდასაზამთ ესეც წელს ეს ჩედე რა ამჟახდება სულ ხო ასე ჯამენე და აი მაქსიმაში იდო სიმ დღეს აქ იდო ხამე და დილა სულ ჟამესუნი ეს საზამთროს ორ დღეში რომ შეჭამა რა ჩვენ დღეში რამდენიმე საზამთროს აი მე რა გინდა კაცო მოგეთ ესე ზირბაზებო კაცნით გეხოვით დალაიქეთ ვიდეო გამოიწერეთ არხი მიყვეხეთ ძალიან და რა ვიცი ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ თქვენს და ჩემ თავსაც და რავი ყველას ჩვენს